Sie. Salme mit Kolas, Kisurat, Beden, Irdam, Schwen, Irdres, da, Witzrept, Gadazimas, Kali, der Mamakazi, FM, Asor, Sada, Otse. Ist auch alles, als Gott über Radio Ert, Schegitlet, Quisminot, Quirurot, Radio Ert, Titeli, Gize, Bogusalmot, Taguirekot, Taguisot, Schegitrebi, Chönz, Tomartan, der Tatrat, Mond, Chönti, Olotis, Tilotrop, Sainteres, Tanabita, Olazo, Promission, One, Sainteres, Tumor, Michel, Tauz, Pirda, Piretesh. Keti, wie ich will, Chefs, Gurdit, Kamal, Jova, Keti, Medato. Shotokan karate do. Ai shua se tua vici, periodi da do vici, va come se la che dovre mi. Ai se graha sa iseti ari, ho. Ki be max peros berzi chamteri, shegizbe berbi shegitkhodam. Ki ai tveni smenelits da tveni maqorbelts albo zalyan da interesteba, albo zalyan berma titsis ra ari shotokan karate do meits vici, ratkhonda mkhold imitom ro srulad ara chveulebrevi adamiani gavitsani am sportis tsarmomadgeneli, magram tsa tsurevia karate, ekha eterši შემოსონდე მე და დათო ვიხსენებდით რომ ერთადერთი კარატე რომელიც ქალთა ასოცირდებოდა საღადგომოდ გადიოდა ხოლმე საბჭოთა წესში ეს იყო ლენი კარატე მას შემდეგ ეს იგი ძალიან ბევრი გოგონა ოცნებობდა ნუ ჩვენი ლენი კარატეობას რომ ყოფილიყვნენ აი ესეთი კარატისტები რომ მაგიდან მაგიდაზე გადამხტარიყვნენ ასე შემდეგ და ასე შემდეგ წარმატებისთვის მიეღწიათ მე ვფიქრობ რომ ეს კარატე გარდა იმისა რაც სპორტია რაღაცა პატარა ფილოსოფიური მოძღვრებაც არის ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ხო და იმისთვის რომ ამ სპორტში წარმატებას მიაღწიო და ისეთ წარმატებას როგორც ეს ჩვენმა სტუმარმა მოახერხა მინიმუმ მაღალი IQ და ინტელექტუალური განვითარება გჭირდება თუმცა დღეს ჩვენ შევარჩიეთ სტუმარი რომელმაც ახლახან ძალიან დიდი წარმატება მოიპოვა თავის სფეროში მანამდე ხო წარმატებული იყო წარმატებული კარატისტი ქალი კმაშული არ დაგავისმა ეს ხა ჩვენ თავარ რაღაცას სხვა მოგვიწევს როგორ როგორი ცევიან ქალები ცხოვრება ეს ის არის დაკავებული და ქალს რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი შვილი არაჩვეულებრივი ქმარი და ისიც ხარში იგი არაჩვეულებრივი რომ გამოუშვა გადაცემაში გამოუშვა რა გამოუშვა თან იცი რა არის ამ შემთხვევაში იმასაც ვერ იტყვი რომ არ გამოუშვებდა და ისიც კარატისტია ხო და ამიტომ გამორიცხულია ხო ძალთა ესეთი ესე ვერ დაჩაგრავდა ხო აი მე კიდევ ერთი რაღაც მენიშნა უნდა კითხოს ალბათ მივაგენი ასეთ ინფორმაციას რომ თურმე ჩვენი სტუმარი პროფესიით საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ყო კი ნამდვილად ესეა საერთაშორისო და ზოგადად ურთიერთობებში რომ დაჭირდა მე კარატის ჩართვა ეს მაინტერესებს როგორ და როდის და რა მომენტში კი ნამდვილად და საერთოდ რამდენიმე თემაზე ვისაუბრებ და ამ შემთხვევაში ნუ ცხადია იმ წარმატებაზე რომელიც რამდენიმე დღის წინ მოიპოვა ჩვენმა სტუმარმა თათია მელუამ რომელსაც ესე აქვე წარმოგიდგენთ და აუცილებლად გვიყურეთ თუ ამის შესაძლებლობა გაქვთ რომ დარწმუნდეთ სტერეოტიპები როგორ იმსხრევა სრულიად ნაზი ნაცარტუტად იქცევა ნაცარტუტად ნამდვილად გარდა ამისა ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე რომ როგორ შეიძლება ყველაფერი შეათავსო ჩხუბი დავიდარავა ხო ჩხუბს არ ეძახიან არა ხო ფუმრო პრასაკუნელია და საერთოდ როგორ მოხდა მისი ამ სპორტით დაინტერესება ხო ლედი კარატეს თაობა არ არის აშკარად არა არა არ უნახავს სამწუხაროდ გადმოუწერდა მე მივა ძალიან დიდი მადლობა და მოგესალმებით გუშინ ჩამოფრინდ გუშინ წინ და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ სტუმრად. გამიხარდა შენი წარმატება. ვიზიარებ ჩვენ სიხარულს, ასევე წარმატებას დაკავშირებით, გილოცავთ რა თქმა უნდა და დიდ მადლობას გიხდით სტუმრობისთვის, როგორ ბრძანდებით. ძალიან კარგი. დავიწყოთ ბოლო მოვლენებით. ცოტა თუ შეიძლება მიკროფონთან ახლოს. აი ის ნუ წარმატებაზე თუ მიდგა საუბარი ეს ეტაპობრივად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი გაქვს და ძალიან კარგია ეს და გვიხარია ჩვენც. მაგრამ აი ბოლოს რაც მოხდა, იმით დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს რაღაც მნიშვნელოვანი იყო, გამორჩეული იყო, პრინციპში ყველა წარმატება გამორჩეულია თავის დროს და თავის ცხოვრების ეტაპზე. მაგრამ ბოლოს იყო მნიშვნელოვანი ის, რომ აი ახლა სადაც იყავი, ხო? ჩამოფრინდი კოსოვოდან თუ არ ხდები, ხო? და რა მოხდა? ესე იგი, პირველში მინდა გითხრათ, რომ ვარ საქართველოსთან ერთ-ერთი ლიცენზირებული მსაჯი, რომელსაც აქვს უფლება მსაჯოს მსოფლიოს ჩემპიონატზე. ამჯერად ტარდებოდა ევროპის რეგიონალური ჩემპიონატი ქალაქ პრიშტინაში, სადაც იყო ასევე სამსაჯო სალიცენზიო გამოცდები. ანუ
საფეხურები არის ჯერ გვერდით იმსაჯი ხარ მე ა კატეგორიის გვერდით იმსაჯი მე რეფერი ბ კატეგორიის და რეფერი ა კატეგორიის მე ვაბარებდი გამოცდას ან მეორე ეტაპის გამოცდას ეს არის ა კატეგორიის გვერდით იმსაჯი ჩვენ კარტეს ეროვნული ფედერაციისა და ჩემი ოჯახის მხარდაჭერით წავედი კოსოვოში გამოცდებზე და ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ ამჯერადაც მესამე გამოცდა იყო ჩემთვის ზოგადად ამ სფეროში, ან სამსაჯო სფეროს გულისხმობ და მესამე გამოცდამაც წარმატებით ჩაიარა და ვარ ერთ-ერთი მსაჯი, რომელსაც აქვს ევროპის ჩემპიონატების ა კატეგორიის გვერდით მსაჯის ლიცენზია. მსოფლიო ცალკე არის, მსოფლიო ჩემპიონატი ესეც, ხო? მსოფლიოს კი, ფ კატეგორიის. ისე ხდებიან ერთმანეთში, ვთქვა, მსოფლიო ჩემპიონატი თუ შეგიძლია, ევროპის ჩემპიონატი არ შეგიძლია. ესეთი ქვეყნის წარმომადგენელი მსაჯები, რომელსაც საერთოდ არ აქვთ, მაგალითად აზიის ქვეყნები, აზიის ცალკე არის და მათ არ აქვთ უფლება, რომ იმსაჯოს ევროპის, იმსაჯონ ევროპის ჩემპიონატზე. ხო, ცოტა გამიგვიდა, იმიტომ რომ სპორტი ერთი წესი ერთია, ხო? ჩვენთან ესე არის და დაყოფილი არის და აი ფაქტიურად ყოველთვის ტონში ხარ, იმიტომ რომ ყოველ ნახევარ წელიწადში ერთხელ გაქვს ეს გამოცდა და აუცილებელია, რომ ზოგადად წლის განმავლობაში იმსაჯო პრემიერ ლიგებზე თუ პრემიერ ლიგებზე არ იმსაჯებ, არ გაქვს მონაწილეობის მიღების უფლება გამოცდებს და ასე შემდეგ. მოიცა ერთხელ რომ მიიღე კატეგორიის მსაჯობის უფლება, ან თორა ლიცენზია უფრო სწორად, ანუ მე კიდე შიგადაშიგ უნდა ჩააბარო, აუცილებელია შეინარჩუნო, ეს მე მგონია ეს უნდა შეინარჩუნო. არა, უნდა შეინარჩუნო, იმიტომ რომ შეიძლება მიიღო ეს ა კატეგორიის სამსაჯო ლიცენზია, მე წახვიდე რაღაცა და ამოვარდი ამ ყველაფრიდან. წესები პერიოდულად იცვლება. ეხლა ოლიმპიური გახდა ჩვენი სპორტი და ბევრი რაღაცები შეიცვალა და აქედან გამომდინარე, სულ უნდა ადონო თვალყური, სულ უნდა ისწავლო, სულ უნდა კონდეს პრაქტიკა, რომ მართლა წარმატებას მიიღწე. როგორ აბარებ მსაჯები გამოცდებს? გასაუბრება თუ რა? არა, გასაუბრება არ არის. არის ინგლისურ ენაზე ტესტები. არის დიდი დარბაზი და მონიტორზე გადის თითო შეკითხვა. თითო შეკითხვა მონიტორზე ჩერდება დაახლოებით 15-16 წამის განმავლობაში და შენ უნდა მოხაზო სწორი პასუხი შენ ტესტში. ეს არის თეორიული ნაწილი. აი აქ ერთი შეკითხვა მაქვს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსაჯის ობიექტურობა. ალბათ ეს ტესტები შედგენილია ჩემი აზრით, ახლა მე რასაც როგორც მგონია, ფსიქოლოგების აზრით, ფსიქოლოგების ჩართულობითაც, იმიტომ რომ ალბათ უნდა განსაზღვროთ ისიც, რომ რამდენად შეუძლია ადამიანს იყოს ობიექტური. კი, რა თქმა უნდა, ეს ტესტები არის შედგენილი სამსოფლიო კარატეს ფედერაციის წესების მიხედვით. ან წესები არის შედგენილი, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგების ჩართულობით და ყველა იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რაც აუცილებელია სპორტსმენისთვის, მსაჯისთვის და ასე შემდეგ. არის წესები, რომელსაც უნდა მიყვე და შესაბამისად ამ ეს შეკითხვები, ანუ 70 შეკითხვიდან შეგეძლია მხოლოდ 7 შეცდომის უფლება. ჩემ და გასახარად პასუხებზე რომ მივედით, აღნიშნეს ის, რომ არც ერთ შეცდომა არ მქონია, არც თეორიაში და არც პრაქტიკაში. თეორია არ არის მხოლოდ გამოცდის მთელი ნაწილი, შემდეგ არის პრაქტიკა. იმ საჯობ დაახლოებით 6-7 ბრძოლას და გაფასებენ 12 კაცი ან 6 კაცი გაჩნია. მსოფლიო ჩემპიონზე მაგალითად 12 კაცი გვაფასებდა მსოფლიო კომისიის, სამსაჯო კომისიის წევრები. ევროპის ჩემპიონატზე იყო მხოლოდ 6. და საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ერთი შეცდომის უფლებაც არ გაქვს. არც თეორიაშიც მგონია, რომ თუ სწავლობ, ისე უნდა ისწავლო, რომ არც ის ერთი არ დაუშვა. და პრაქტიკაში მithumetes, პრაქტიკა ისეთი რამეა, რომ შენზე არის ფაქტიურად დამოკიდებული იმ ბრძოლის შედეგი. და ეს შეიძლება იყოს მედლისთვის ბრძოლა და თუ მედლისთვის არ არის კიდე, მithumetes უფრო მნიშვნელოვანიც არის, იმიტომ რომ პირველ წრეში არის ხოლმე ხანდახან ისეთ სპორტსმენები ხვდებიან ერთმანეთს, ისეთ ძლიერი სპორტსმენები, რომ აი ყველა წამი და ყველა მოძრაობა უნდა გააკონტროლო, არაფერი არ მაგამოგებია. ანუ წარმოუდგენელი პასუხისგებლობა არის, არ ვიცი, შეიძლება თუ ამის თავითავზე აღება, იმიტომ რომ წარმოიდინე ხო სპორტსმენი, რომელიც რაღაც წლები გადადო თავის ცხოვრება, რაღაც მიზნის მისაღწევად და უცფათ შენმა ერთ წამიან მოუყურადგება, მაგრამ წლები გადაუყარო შეიძლება წყალში ხო რაღაცა ერთი. კი, ზუსტად ეგ არის. ალბათ ის დადებითი, რასაც მე ვხედავ ამ საქმეში, იმიტომ რომ ჩემთვის ზოგადად ძალიან რთულია საჯობა მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატ ზე იქიდან გამომდინარე, რომ ამდენი წელი მე ვიყავი აქტიური სპორტსმენი და ისე მოხდა, რომ მე ხა უკვე აქტიური სპორტსმენი აღარ ვარ და მიწევს უმსაჯო იმ ადამიანებს, რომლებიც ჩემთვის არიან ძალიან ახლო მეგობრები. არ ვლაპარაკობ ქართველებს და ეს არის უცხოელი მეგობრები, რომთანაც წლებია ერთ
ერთად გაგვივლია ბევრი შეკრება, შეჯიბრი, ერთმანეთის ქორწილებში გვივლია დაბადების დღეებზე და ასე შემდეგ. ანუ ისეთი სფეროა ჩვენი სფერო, რომ ძალიან ბევრი უცხოელი მეგობარი ყავს და მე როგორც საჯარო სოცა მივდივარი სამსაჯო ფორმაში, არ მაქვს არანაირი უფლება მათთან გამოლაპარაკებისაც და ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ხანდახან როცა მხედავენ შეჯიბზე, მოდიან აო თათი როგორ ხარ რაღაცები და ესე ვანიშნებთ იმის სახით, რომ არ მოხვიდე და მერე მიდი შეჯიბრის მერე, რომ უკვე მორჩება ეს ყველაფერი, არა რომ დაგინახონ და ჯერთი არც არის ეს ისკური, იმიტომ რომ შენ ხარ მსაჯი იმ შეჯიბზე და არ ხარ არავის ოჯახის წევრი ყოფილა შემთხვევა, რომ ჩემ მეუღლესთვის ისე გამივლია გვერდზე, რომ საერთოდ არ შემიხედავს და რაღაცას მეძახი დაიგოტინა და მე არ შევიმჩნია, იმიტომ რომ არ შეიძლება. Schön, da ich auch. Ratko, und der Kartoffelbse Ärger muss ja ben. Da schön, die Tonar und da. Kannst du erstmal schon die Sofia? Kann, aber es wird aber jetzt erst gut sein. Ja, du hast gut gesucht. Magram mal. Am Mut generell schön. Das ist sympathisch. Ratko, und der Hemuschitzki Ärger. Kann der sehr schön erst. Ich habe den Job können schon vorher. თქვათ აი სიარო დაიდება ხოლმე, იმის ხდება და ჩვენ ტატამზე ვთქვათ, არის მესამე ტატამი და არის გვიდევს ეს სია რა კატეგორიები იბრძვიან და დამიხედავს და ვთქვათ ერთზოლში ჩემი ორი ძალიან ახლო მეგობარი ხდება ერთმანეთს და აი მართლა ვოცულობ ხოლმე, რომ მაგაზე არ მოხდე, იმიტომ რომ მაინც ძნელია, ჯერ არ მაქვს იმ ხელ გამოცდილება, რომ აუდგე და უმსაჯი. კი, რა თქმა უნდა, ან ჩვეულებრივად მიმსაჯია, არაფერი არ შემიმჩნევია, მაგრამ ჩემთვის მაინც რთულია შინაგანად რა, რომ ორი მეგობარი რომ გამოდის და შენ ზიხარ და მსაჯი. ან ისეთი სპორტსმენები გამოდია, რომელთანაც შენი ბრწოდიოთ ეს ხაც. აქტიურ სპორტში აღარ ვარო თქვი და რატომ აღარ ხარ? ანუ ასაკობრივად არ მიშლის. ასაკობრივად არ მიშლის. არა, ვოთ, კი, ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება. მე ვარ ახლა მწვრთნელობაზე ორიენტირებული, მყავს ჩემი კლუბი ალიგატორი, მყავს 70-მდე ახსაზრდელი და ფაქტიურად გუშინ მეუბნებოდა ერთ-ერთი მშობელი, რომ რამდენი შვილი ყავს, სადაც ძალიან ბევრი თქო, იმიტომ რომ მართა ძალიან დიდ დროს ვატარებ მათთან და არ ვიცი რომ ამაზე მეტად როგორ შეიძლება გიყვარდეს შენ მოსწავლები, მართლა არ ვიცი. აი რასაკიდან მოდია ბავშვები? 5 წლიდან. ანუ არ თქვენი შეიძლება შეუერთდება. აუ უკვე უკვე თვითონ არის, იმიტომ რომ დარბაზში რომ გვაქვს ვარჯიში, რომ გადავდივართ ვარჯიშზე, გადაკვავს და იქ დარბის რაღაცა კოტრიალებს აკეთებს, აზიდებს აკეთებს და ცდილობს რომ გაიმეოროს, იაია გავაკეთოთ ესე ამბავს ხოლმე, ძალიან უყვარს. შეჯიბზე წამოყვება ხოლმე ალიგატორი წინ ესე ამბავს. გულშემატკივრობს ჩვენ ბავშვებს. ну чартულია მაქსიმალურად უკვე ეხლა ორი წელი და ორი თვის იმ სფეროში რაღაცაობრივად ძაღა მე წრნელობას გულისხმობ როგორი თანაფარდობაა გენდერული ქალები ბევრი არიან სოფლიო მასშტაბით კი მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ არა. არა, მარტო მე არ ვარ, არიან გოგონები, მაგრამ შედარება არ არის ხან თანაფარდობა. სოფლიო მასშტაბით თანაფარდობა არიან დაუჯერო? სოფლიო მასშტაბით. აი ესეთ ქვეყნებში, რომელშიც არის ძალიან განვითარებული, რომ სადაც ქალებს უშვებენ მოკლედ. ხომ საჯიბოზე მოგეს. არა, არის ხა მართლა ვამბობ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში შეიძლება ქალები ბევრად წინ იყვნენ და ბევრად ჩანდნენ სოფლიო ასპარეზზე ვიდრე კაცები. აი არანაირად არ არის ის, რომ თქვათ ესეთი სპორტია და ქალების რიცხვი ცირა, არ არის ეს. სოფლიო მასშტაბით ძალიან ბევრი არის. ხო ხედავ დაგვეციეთ ბატონო, დავასწარეთ უკვე. კი, დაგვეთნე კიდე. დავასრულოთ ახლა ფემინიზმი და გადავიდეთ მასზე, რა ქვია, კაცების დათვალე. მე მართლა მაინტერესებს, აი როიდა რო ამბობენ კარატეზე, რომ ეს არის რაღაცა ფილოსოფიური მოძღვრება, რამდენად ახლოა ეს ყველაფერს იმართ. კარატე ცხოვრების წესი. წესი? ანუ კი. ანუ კარატისტი სპორტსმენები, ადამიანები არიან ძალიან თავდაჯერებულები, განსხვავებულები, შვიდები, რამდენადაც არ დაგიკვირდე და მართლა ძალიან შვიდები არიან. ცდილობენ რომ ცხოვრებაში გამოიყენონ ეს სპორტი, ალბათ მაშინ, როდესაც არის ძალიან დიდი საჭიროება ამისი. და ცდილობთ ხოლმე მე პირადად, ცდილობთ ხოლმე ყოველთვის შვიდად მოვაგვარო რაიმე პრობლემა თუ მაქვს. და ცდილობ რომ მაქსიმალურად ბოლოს გამოვიყენო ჩემი ეს პლუსი. ხო, ეს ხებისგანაც გამიგია რაღაცა, თქვა შეიძლება ფიცის დადება არ იყოს, მაგრამ რაღაცა ეს არის ხო, დამოკიდებულებაში ალბათ შენი დიდი გურუ თუ ყავს ვინმე ის ამას გასწავლის, ყველა ალბათ ეუბნება მის ახსაზრდელს, რომ ეს არ არის იმისთვის, რომ შენ გახვიდე ქუჩაში და ვიჟეს დაბოხმელი ხარ იმას და უბრალოდ ეს ადამიანები ვინც არიან ამ სფეროში, ცდილობენ რომ შვიდად მოაგვარონ ყველანაირი პრობლემა. ჩემი აზრით ეს
ეკლესია უფრო ანუ არ არის ისე რომ ეხა მე თქვათ შემი მოსწავლეები დავისვა და უთხარ რომ იცი რა არ გამოიყენოს რატო არ უნდა გამოიყენოს თუ დაჭერდა აუცილებლად უნდა გამოიყენოს აბერისთვის არის ხო ამდენი წელი ხა მარტო ის ხო არ არის შეჯიბზე გახვიდე და რაღაც გააკეთო არის ხანდახან ცხოვრებაში ესეთ მომენტები როცა ამის საჭიროება გვაქვს ანუ გჭირდება და უნდა გამოვიყენოთ და როცა არ არის ხა რატო უნდა ძალიან გამომიწვია ამ კითხვაზე ცოტა ყვითელია მაგრამ უნდა თქვა რა გამოგიყენებია კი გამომიყენებია კი გამომიყენებია გამომიყენები დეტალებს არ მოყვება ხა ახლა მაშინ დაწყავთ დეტალები არ გინდა ძალიან საინტერესოა კი მამაკის გამოყენება ნამდვილად მედია კაცთან მიმართებაში გამოიყენება არა კი გენდერულია მაჯანი გასაცემად კი გამომიყენებია ნამდვილად უბრალოდ დეტალებს არ მოყვები ნამდვილად უბრალოდ ყოფილი შემთხვევაში ისეთ შემთხვევაში რომ მართლა ბოლოს ძალიან კმაყოფილი ყოფილი იმით რომ ვარ სპორტსმენი აი ზუსტად კარატისტი გოგო და აი ეს შეიძლება და კარგად დასრულებულა ეს ამბავი ჩემთვის მაგრამ როდესაც მომიყოლია ჩემი მეგობრებისთვის ჩემმა უახლესმა მეგობარმა არ დამავიწყობა იტირა და რა გატირებს თქო რომ ვკითხე იმიტომ რომ მე ძალიან აი სიცილში და ესე უყვებოდი და რა გატირებს თქო და მე რო ყოფილიყავ შენაცგაზე რა უნდა მეკნაო მაგაზე ატირდა და იმის რეაქცია რა იყო ეს რო დაინახა უცებ აი ხო ვერ წარმოგიდგენია რეაქცია არ იყო ალბათ ის რა არის თან ეს უმტკივნეულოდ კარგად უმტკივნეულოდ კი არა ისე რა შეიძლება არაფერი არ დაუშავო ხო ანუ როდესაც ყოფილა ესეთი მომენტი არაერთხელ გამომიყენებია მართლა სამწუხაროდ ალბათ სამწუხაროდ არაერთხელ გამომიყენებია მაგრამ როდესაც ყოფილა ესეთი მომენტი რაღაცის წარტმევას მიპირებდნენ არც დამიშვია აი გულში მე მაგაზე ფიქრობდი რომ ცოტა მეგონი ვერ ვარ თქო იმიტომ რომ არც დამიშვია ის მომენტი რომ აი ესე მშვიდად გამეტანებინა ის ნივთი რაც უნდათ მათ და ყველა მაგაზე მეჩხობოდა მე რომ რატო რისკავდი ხო გაგიტანებინა ხო იმიტომ რომ შეიძლება სხვა იარაღი იყოს ხა თქვენ იარაღი გაქვთ ესეთ მოძრაობები და ხო ნუ ყველაფერი შეიძლება ცხოვრებაში მოხდეს მაგრამ მე ეგ მომენტი მაქვს ყოველთვის რომ არც ფიქრობ იმაზე რომ რაღაცა დავთმო ამ შემთხვევაში. აი გაზრი საერთოდ არ მომდის და მე მეცინება ხომ რომ აი ხო შეიძლება რომ ერთხელ მაინც მოგივიდეს ასე. ეს ადამიანის ბრძოლის უნარიანობის კი არა უფრო პრინციპულობის და ასე შემდეგ. მსმენელები გველოდებიან ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240-92-92-242-242-92-92. გამარჯობა მომესალმებით. მოგესალმებით. ხო. გამარჯობათ ხალხო. კეთილი გამარჯობათ ბატონო დავით. გამარჯობა. არ დაგვიგია თქვენი ხმა გადახანი. კარატის საჭიროებით ხო როგორც გავიგე? დიახ, დიახ. კი, აი მე მაინტერესებდა, მე ყოფილი სპორტსმენი ვარ, ძიუდოისტი და ყოფილა ესეთი პრეცედენტები, შემდეგი სახის კი კითხვა მექნება. არის ასეთი ალბატონი ძიუდოში უნგრელი, რომელსაც თბილისის საერთაშორისო გრან-პრი უმსაჯია ხშირად, თითქმის ყოველ წელს საჯობს. და ერთგვარად გვიჩაგრავს ჩვენ ძიუდოისტებს ერთხელ ბექაღვინიაშვილი დაჩაგრა და ეცხობა ეს ქვეცნობიერში დევს მას იმიტომ რომ გამომდინარე კიდე რომ ლონდონის ფინალი ლაშა შავდაშუაშვილმა ნიკოლო შუნგვარს ფინალეთ მოუგო გვახსოვს გამარაზებულია კი და ალბათ ნუ ქვეცნობიერში დევს ახლა ამის გარეშე არ არსებობს შემდეგ იგივე ბექაღვინიაშვილმა ბაქოს გრანდსლემზე უნგრელს მოუგო 36 წამში ახილოში როცა იყო დიახ, ლიცენზიისთვის და ეს რა თქმა უნდა ამ ხალბატონს ეთხობა რაღაცნაირად ახსოვს, მაინც და უფრო ქართველებს ასე თქო ჩაგდოთ. მოსა შემდგომში გამოასწორა და აი რა მაინტერესებს, თუმცა ჩვენ ყავს ერთგვარი დამბალანსებელი ბატონი ვლადიმერ რუსუბიძე, რომელსაც ფინალეთ იმსაჯა ოლიმპიადაზე 4 ფინალი, ძალიან ესეთი წონიანი მსაჯია და რა მაინტერესებს, თქვენთან ხონდა ესეთი კითხვა. აი თქვენ თუ გაქვთ ეგეთი შეგრძნებები და თქვა იგივე ნუ კარატეში თქვა ქართველეთი იგივე გოგა არკანია ყოს მე მგონი ძალიან ძლიერი ჩემი მეუღლეა ბატონო და აი შეხვდა ისეც რომელიც სულად გვახსოვს მაინც იმოქმედებს ხო ალბათ ეთქვა რა ქართული სინდრომი და თქვენ თუ ხართ ასევე დამაბალანსებელი შიში თუ აქვთ ერთგვარი შეხვს რომ ასევე არ მიუგრენ და არ დაგვიჩაგრო ჩვენი სპორტსმენები იმიტომ რომ არკანია მახსოვს ბაქოს ევროპული ოლიმპიადაზე საერთოდ არ გაუშვეს გაუგებარი მიზეზების გამო დიდი მადლობა გიწურო წარმატებას მადლობთ რომ დაგვირეკეთ დიდი მადლობა ძალიან დიდი აბა როგორ აბალანსებთ ახლა ამ განწყობას? მე როგორც მივხვდი ესეთი მომენტია, ხო, თქვათ. საჯობ, არ ვიცი, ორი სხვა ქვეყნის წარმომადგენლის ბრძოლას და ერთთან მიმართებაში კონკრეტული ის გაქვს რაღაცა უარყოფითი ნეგატიური ისტორია, თქვათ. აი, ისეთ რა არის, ნამდვილად არ მაქვს ხოლმე ეგ მომენტი, იმიტომ რომ საჯი უნდა იყოს ნეიტრალური. ეს ინტალბატონის პრობლემა არის ნამდვილად, ვინც ამას აკეთებს და ეს არის ძალიან ცუდი.
მე თავიდან ვაკითხარ ეს ზუსტად იმიტო იმ დადებით ხედავ მსაჯობაში რომ სპორტსმენები არ უნდა დაიჩაგონ ეს იქიდან გამომდინარე კიდე უფრო გამძაფრებული მაქვს რომ მე უღლე მყავს სპორტსმენი მყავს უამრავი მასწავლე და მე თვითონ ამდენი წელი ვიყავი აქტიური სპორტსმენი და არაერთხელ მიგრძნია მსაჯისგან ძალიან ცუდი დამოკიდებლობა და არასწორი მოქცევა კი პირველ რიგში მსაჯი უნდა იყოს აუცილებლად ნეიტრალური და არ აქვს მნიშვნელობა იმ ატამზე ვინ დგას ხოლმეობით ძალიან ბევრჯერ მსაჯია ჩემ მეგობრებთან და გულში რა თქმა უნდა მინდა ხოლმე ვთქვა რომ თუ ხვდებიან ვინმე სხვას გამარჯობა მოიპოვონ მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ აი ჩემი თვე ჩემ გადაწყვეტილება ყოფილა ისეთი რომ ჩემ მეგობარს არ გამომარჯვია და გამომარჯვია სხვას და ეს თემა არც განხილულა დატამს გარეთ ამ ჩემ მეგობრებთან ამიტომ გონია რომ ეს არის უბრალოდ იმ ქალბატონის არაკეთილ სენდისიერი მოპყრობა რასაც რაც სამწუხაროდ დღეს ძალიან ბევრ საჭს აქვს და ჩვენი სპორტსმენების მიმართაც ხდება მსგავსი რაღაცები დღემდე. არ მინდა ეხა ქვეყნების დასახელება არიან ქვეყნები, რომლებიც არ არიან ჩვენს მიმართ კეთილგანწყობილები. მაგრამ მე ჩემი მხრიდან ვცდილობ რომ დავაბალანსო ისე, რომ სპორტი არის სპორტი და პოლიტიკა აქ არაფშუაში არ უნდა იყოს და ვცდილობ რომ ყველასთან მეგობრული ურთიერთობა მქონდეს, ვცდილობ რომ ყველას გავაცნო ჩვენი ქვეყანა, გავაცნო ჩვენი სპორტსმენები და ასე შემდეგ და მინდა რომ რაღაცნაირად გაუქრეთ მათ ესეთი ცუდი დამოკიდებულება, მაგრამ რა თქმა უნდა მეც ადამიანი ვარ და ძალიან ხშირად ვერ ვითმენ ხოლმე მსგავს დაჩაგვრას და აუცილებლად როგორც კი შესაძლებლობა მაქვს ვცდილობ რომ ფაქტებით ვესაუბრო ყველას და უმტკიცო ჩვენი სიმართლე და ასე შემდეგ და ზუსტად ამიტომ არა რაც უფრო მეტი მსაჯი იქნება საქართველოდან დღეს ვარ მე და მე ანუ ვარ ძალიან ცოტა ამ შემთხვევაში რა უნდა ვიყოთ ბევრნი აუცილებლად რომ უფრო მასშტაბური გახდეს ეს ყველაფერი და არავის დასაჩაგრი ჩვენ არ ვართ ქართველები, არ ჩვენი სპორტსმენები და ზოგადად რა ყველაფერი რომ იყოს სუფთად, აუცილებელია რომ იყოს ბევრი მსაჯი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში იქნება უფრო მეტი მსაჯი საქართველოდან, ნუცუბიძე ახსენა და ჩემთვის ეს ადამიანი მისაბაძი მაგალითია მართლა და ჩემი მიზანი სწორედ ეს არის, იმიტომ რომ ოლიმპიური გახდა უკვე ჩვენი სპორტი 2020 წელს უკვე პირველი ოლიმპიადა გვექნება და ჩემი მიზანია აუცილებლად რომ მოემზადო და ავიღო ოლიმპიური ლიცენზია. ეს არის დღეს რაც შემიძლია, რა კი აუცილებლად ცალკე იქნება, იმიტომ რომ არ არის ეგრე მარტივი, ხა მე ერთი წელი არა საჯობა დავიწყე ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე და არ არის მარტივი, ძალიან რთულია ეგ მესმის, მაგრამ მგონია რომ რა მიზანსაც დაისახა აუცილებლად მიაღწევ. გოგა არქანიას რაც შეეხება, გოგა ჩემ მეუღლეა და ყველა ეგ დეტალი სამწუხაროდ ვიცი. და იმედია მსგავსი რაღაცები არ განმეორდება, იმიტომ რომ გოგასთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბაქოს თამაშები, სამწუხაროდ დავრჩით ამის მიღმა გარკვეული მიზეზების გამო. და ზუსტად ვეცი რომ იქ რომ მოხვედრილიყო აუცილებლად შედეგს დადებდა, იმიტომ რომ ის ტოპ სპორტსმენია ნამდვილად. მოქმედი სპორტსმენია ეს. კი, მოქმედი სპორტსმენია, 2014 წლის მსოფლიოს ჩემპიონია და ძალიან ძლიერი. ამ სპორტის სიყვარულში გაიცა ერთმანეთი? კი, გავიცა ერთმანეთი ბავშვობაში, ქუთაისში შეჯიბრზე. მე და ჩემი მეგობარი გამოვედით გოგონა შეჯიბრზე, ოქროს და ვერცხლის მედლები ავიღეთ და ერთი ბიჭი ჩამოვიდა ზუგდიდიდან მახსოვს. და ძალიან კარგად იბრძოლა. გდებები გააკეთა, ნუ რაღაცა მაშინ მაინც ახალი იყო რა. და დავინახეთ იქით იდგა კუთხეში და წამომეთქი მაკა, წავიდეთ და გადავიღოთ ფოტო თქო და მივედით თხოვეთ სურათის გადაღება. ვიყავით ალბათ 10-11 წლისები და რაღაც ჩვენ ორი პატარა გოგო კეპკები გვეხურა. ეგ ფოტო დღემდე გვაქვს. იმის მერე მეგობრობდით, საერთო ინტერესები გქონდა, მე ნაკრების პირველი ნომერი ვიყავი ნაკრებში წლები. ის ბიჭებში იყო პირველი ნომერი და ესე დავმეგობრდით და მე რა გადაიზარდა. და ერთხელ შენიშნებს თუ აძლევთ ხოლმე, ძალიან საინტერესო არის. აი როცა ერთმანეთის თამაში ნახეთ, ერთი მსმენელი არის. მსმენელი და მე ამ კითხვაზე გამარჯობა მოგესალმებით. გამარჯობა გესმით ჩვენი ხმა. ალო. დიახ, დიახ. ისა უკაცრავად თქვენ სტუმართან მინდა ისა შვილიშვილი დამყავს კარატეზე და არა ვარ კმაყოფილი, ხამთავში ურტყამს ხამფეხებში და იქნებ თქვენ სტუმარმა მითხრა სადავარჯიშებს ბავშვებს. რას ნიშნავს ხამთავში ურტყამს ხამფეხებში? თვითონ ურტყავს თუ მას ურტყამს? ბატონო? ანუ თვითონ რომ ხდება ხანდახან თქვათ, თუ თვითონ ურტყამს ხებს თუ რას გულისხმობთ? ფეხს კი არა, აი ბავშვები ხან ბავშვს ურტყამს.
თავში ხან რა მასწავლებელი ვარ. აა მასწავლებელი აკეთებს ამას ხო აი მე. აა ნუ პედაგოგის კი არა და მინდა მოვიყვანო იქიდან და თქვენ სტუმარს თუ ყავს ბავშვები. როგორ არ ყავს 70 წლის არის ბავშვი ბიჭი. აბა მოგვისმინეთ და ვკითხავთ. ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ეს ძალიან ცივი ფაქტია, იმიტომ რომ არავის აქვს უფლება. ბავშვს ხელი აწიოს, ეს არ ვიცი ახლა იქ რა ხდება, როგორ ხდება, მაგრამ მე არ მივასალმები ამას. არა, რაღაცა უნდა აცნობა შესაბამის სამსახურებს, ესე შეიძლება შენ შეზურტყან. რა შეეხება ჩემ კლუბს, როგორც უკვე აღნიშნე, მაქვს კლუბი ალიგატორი. 51-11 საჯარო სკოლის პატარა დარბაზში. სადაც ყოველდღე მიმდინარეობს ვარჯიშები, თქვენ შეგიძლიათ მოგწანდეთ. საღამოს საათებში ვართ ხოლმე, ანუ როგორც შეიძლება ხ ტელეფონის ნომერს ვერ გავაჟღერებ. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ კარატეს კლუბ ალიგატორში. მოგწანდეთ, მე ვარ თათია მელუა, ჩემი მეუღლე გოგიტა არქანია და მესამე მწვრთნელი გიორგი კარანაია. დამიჯერეთ, რომ ყველანაირად მივხედავთ თქვენს პატარას. იც დრამაინდერს შეიძლება ბემშობელს გაუჩნდა ეს ახლა ეს შეკითხვა. ზოგადად მშობლები ერიდებიან ბავშვის ტრამპულ სპორტებს და შეყვანოთ უფრო სწორად. ხო, აი უფრო სწორად შეფოთავენ ამის გამო, თორე მოდით ვაღიაროთ, რომ ყველა სპორტი, ყველაზე უწყინარიც კი შეიძლება აღმოჩნდეს ტრამპული. კი, ნამდვილად, სპორტი არ არსებობს ტრამპის გარეშე, ეგ არის გამორიცხული. თუ არსებობს, ესე იგი რაღაცა ისე ვერა. არა, თუ არსებობს, ესე იგი ჭადრაკია. ხო, ხო. თუმცა კარატე არ გამოირჩევა ხა ესეთი დიდი ტრავმებით. ფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე უშინარესი არსებობს ალბათ ხომ? ბავშვებთან მიდგომაში როცა ბავშვს ავარჯიხი კიდე რაღაც გამონაკლისი ისეთი რაღაცა იქნება. კი, რა თქმა უნდა, არის წესები. ამდენ ხანია ვსწავლობ და კიდე ბევრი გვაქვს ასწავლი მე პირადად როგორც მწვრთნელს. და ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე უცხენარი სპორტია ამ ხრივ. არა, შეიძლება ისე სწორი მიდგომით და სწორი ვარჯიშებით აიცილო თავი გარკვეული ტრავმებიდან, რაც შეიძლება ბევრმა თქვა დაიცოდეს და ვერ მოახდინოს ამის თავიდანაც. ანუ ამ ხრივ დავამშვიდეთ შეულებს. კი, დავამშვიდებ ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემშვის რომ მოუნდეს კარატე, ერთი წამით არ დავფიქრდეთ ისევატარ. აი რამდენად არაქალურად შეიძლება ეს სპორტი ჩაითვალოს? არანაირად არ შეიძლება, არაქალურად ჩაითვალოს. ჩემი მწვრთნელი ყოველთვის მეუბნებოდა იმას, რომ არ დაგავიწყეთ, რომ ვარჯიშს მე ხართ გოგონები. არ დაგუჭყები არასდროს ნამდვილად. ანუ ეს რას გულისხმობდა ეს გაფრთხილება? გულისხმობდა იმას, რომ ანუ როგორი რაღაცა იცით, ძალიან ხშირად ბავშვობაში მახსოვს, რომ აი რაღაცა ისა ჩვეულებრივ აი ბავშვი რო ხარ, ხო იცით, და რაღაცა კაჯურ რაღაცას რო გააკეთებ ან გაერთობიან რაღაცა ისე ხელს მოიქნება რაღაცა, ყველაფერი ეს ეწერებოდა ამ სპორტს ყოველთვის და ეს მახსოვს ძალიან ცუდად. ამიტომ ყოველთვის ვცდილობდი რომ დამემალა, არც არ მეთქვა და მე უკვე ზედმეტ შეკითხვებით არ ჩნდებოდა. ამიტომ ვფიქრობ რომ ზოგადად არა მარტო კარატისტი ხარ, ყველა ხარ უნდა იყოს ფორმაში, ყველა უნდა მიხედოს თავს და არანაირ მნიშვნელობა არა, კარატისტი ხარ, მოცეკვავე ხარ თუ რა ხარ. შეგიძლია იყო ფორმაში და უნდა იყო აუცილებლად. ხობრო შეჯიბრის დროს მაინც და მაინც ვერ ვიქნები მის იმედზე რომ აი ქალია და ისე მოგძალებულად იქნება მეკითხა. შეჯიბრი არის შეჯიბრი, ტატამი არის ის, ქალი არის ის, მეგობარი არის ის და არაფერი. ტატამზე რომ შედიხარ, შედიხარ მასაკებად. კეთილ კარგი შეკითხვა და სხვა განსხვავება შეგვეწყვეტიან დაუბრუნდეთ ისე შეკითხვას. აღარ მახსოვს. ხმა მეუღლესთან მიმართებაში შენიშნები და გათვალისწინება ურთიერთის აზრის კიდევ ერთი მსმენელია. ეს შეკითხვა დიდს არ აქვს. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს საინტერესო გადაცემას. როგორც როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, კარატე ქალისთვის მითუმეტეს ძალიან სასარგებლო და პრაქტიკული სპორტია. ასეთი კითხვა მექნება თქვენს თომართან. აი თუ არის საქართველოს სამსაჯო სკოლა, თუ ეს არის ლოგიკური გაგრძელება სპორტსმენების მერე მიდიან უკვე საჯებად? ხო, საინტერესოა. ეს არის აუცილებლად გაგრძელება, ხო? ხო, გაგრძელება აუცილებლად, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ კარგი მსაჯულად იქნები, თუ შენ არ გამოგიცდია ის ტატამი, ის ბრძოლა და ის. თუმცა თეორიულად შემიძლია ხცავდე და მომდოდი ჩავაბარო რო მე ძალასობას აღვაფხვრე. თეორიულად ვერ ჩავაბარებთ, იმიტომ რომ თუ კარატე არიცი და თუ კარატეს არისწავლე და არივლი წლებია, ამას ეს ყველაფერი მოაქვს დროს. კი. ალბათ ძალიან გაგიჭერდება და აუცილებლად შესაბამისი კატეგორიის დანიც უნდა გქონდეს, ხარისხი უნდა გქონდეს და ასე შემდეგ. ხა ეგრე არ არის სახლიდან მოხვედი, უცებ მოგინდა რომ იყო მსაჯი და იქნება მსაჯი, ვერ იქნება მსაჯი ვერანაირად.
ეს დანები სადამ გრძელდება რამდენი ასო? უსასწავლო. მართლა? არა, 10 დანი არის სულ. მესამე. მე მაქვს მესამე. მესამე. 10 არის, 10-ი კიდე აღარ არის, 10 ვისაცა ყველაზე მაგარია. კი. და კამერების ფერები რა ასნიშნავს? ფერები არის საფეხურები, ანუ როგორც არის პირველი კლასი, მეორე კლასი, მესამე და ასე შემდეგ, ეს არის საფეხურები. ესე იწყები და იწყება და ემზადები და ნელა ადიხარ სხვას, გადადიხარ ერთი ფერიდან მეორეზე. ჩვეულებრივი საფეხურია ფერი. რა გამარჯვებებს ალბათ ხო თუ არა მარტო გამარჯვებას გამარჯვებებსაც მოგვთ რა თქმა უნდა არის გამოცდები სპეციალური დანის და ქიუს გამოცდები ესე ქვია ასეც ბავშვებს ვამზადებთ და შესაბამისად აბარებენ და აქ რამდენი ფერია არც დამითვლია ყვითელის სტაფილოსფერი ბოლო რომელია შავია ბოლო შავი, ანუ შავი კამარი, ხო? თუ და ხო, შავი კამარი არის და დანები ცალკეა კიდე რაღაცა. კი, მაგას გარკვეულწილად ძალიან დიდი თოთაჭირდება. ანუ ვიღაცა შავი კამრით რო დგას და ვიღაცა ყვითლით შანსი არა აქვს, ყვითელს. Ну, შეიძლება იყოს. რეალურად თუ ის კამრის ეს არის, ხო, ჩემს ავტორს შავი კამარი მეც მეკეთია ეხლა მაგაში. ის ყველა ყვითელი კამარი არის ერთითვის, ორითვის მასული ბავში და შავი კამარი არის წლები. აჰა. ასე რომ გასაგებია. ხო, დაუბრუნდეთ იმ შეკითხვას, რომელსაც პასუხი ვერ გავეცი. რამდენად ითვალისწინებთ მეუღლის ან ის თუ იღებს შენიშვნებს და რჩება? აუცილებლად იღებს შენიშვნებს, იმიტომ რომ ის არის მოქმედი სპორტსმენი და მე ვარ მწვრთნელი. შესაბამისად ვარჯიშსაც ხშირად მყავს, როგორც ბავშვები მყავს, ისე მყავს დიდებიც და შესაბამისად გოგიტაცა არის მათ შორის ვავარჯიშებ. და ვთქვიოთ, რომ ყოველთვის ისეთი რჩევა მიუცე, რაც მას გამოადგება ტატამზე კონკრეტულ მოწინააღმდეგესთან და ასე შემდეგ. თვითონაც შესაბამისად ადრე მე როცა გამოვდიოდი, მაშინ მაძლევდა რჩევებს და ეს ხო ძალიან გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ დღეს გოგიტას რანგის სპორტსმენი საქართველოში მეორე არის. ის ფიქრი არის, რომ შეგიმჩნევია ეს გოგო, რომელიც 11 წლის იყო კეპკით ჩემთან სულაც გადასაღებად რომ მოვიდა, ახლა ჩემი მწვრთნელიაო? არა. არა. არა, არა, სტროს. მართლა არა. ვეფიქრე. მართლა არა. მე ხომიდა კითხოთ, თქვენ თქვით რომ ბავშვი მოდის ხოლმე ორ რაღაცა, გარდა იმისა, რასაც საქმიანობთ, თქვენ გაქვთ თქვენი საქმიანობა, ბიზნესი, გაქვთ თქვენი პროფესია და ძალიან ბევრი ახლა მე ჩვენ social friend მაში რა ქვია, social-ში ვართ, მეგობრები და სულ ვადევნებ ხოლმე, ხა როცა თვალში მხვდება და სულ ფიქრობ რომ ამის დაწერას როგორ ასწრებს ეს გოგო რასაც აკან იმას როგორ ასწრებს რასაც წერს თქო და აი მართლა როგორ ასწრებთ ამ ყველას? აუ მართლა ძალიან ბევრ ამას ვაკეთებ. ზე აქტიური ადამიანი ვარ მართლა. მაქვს მაღაზიები, თათის ბუტიკი და თათის ბუტიკიცი. და ფაქტიურად დღის განმავლობაში ჩემი დღე იწყება ვარჯიშით. მივდივარ ვარჯიშობ, მე ეკიდან მივდივარ მაღაზიაში ვაგვარებ საქმეს და საღამოს ვარ დარბაზში ბავშვებს ვავარჯიშებ და მე მივდივარ სახლში ჩემ შვილთან. და არ ვიცი ხანდახან მეც მართლა მიკურს როგორ ვასწრებ. მაგრამ სულ მაქვს ერთი პასუხი რომ მოვასწრებ, აი ჩვეულებრივად მოვასწრებ აუცილებლად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ თუ გინდა აუცილებლად მიაღწევ და თუ გინდა რომ მოასწრო აუცილებლად მოასწრებ. კი, მეც ესე მგონია, რომ თუ გინდა რომ მოასწრო აუცილებლად მოასწრებ და ეს ნამდვილად იც დრამატიზაცია სუთავიდან, სუთავიდან თქვენ თქვით, რომ ძალიან ბევრ რაღაცას აი ამ არაქალურ ქმედებებს ბჭყალებში ხო, რომელსაც აბრალებდნენ კარატეს და ასე შემდეგ. მეგობრებისგან, აი სანამ თქვენ ქვრამდე მივიდოდით, თაყვანის მცემლებისგან არ ყოფილა რაღაცა ფრუსტრაცია რომ გაიგებენ, რომ ეს გოგო კარატისტია ან რაღაცა აი ესე ყოფილა ერთხელ მახსოვს ჩემს საზოგადოების ხო? ჩემი მეგობრის ქორწილში მოვეწონა ერთ ბიჭს და ნუ რაღაცა მელაპარაკებოდა გამომკითხა რაღაცები და მეორე დღეს ნუ კარატეზე არ მითქოს არაფერი საერთოდ. და მეორე დღეს ნუ ქორწილის მეორე დღე იყო და ვარჯიშთან მივედი ნაღზობი თუ მოტეხილი ხელით არ მახსოვს იმ დღეს მოვახერხე ეს და რა გჭირსა და ვარჯიშზე ესე მოვიტეხე თქო და რას ვარჯიშებო? თუ გამებზარა ძვალი მე მგონი. რას ვარჯიშებო და რა ვარჯიშზე ძალიან შეწუხდა და კარატეზე მე და იმ დღეს მე ის ბიჭი მართლა არ მინახავს. ხოდა ანუ ყოფილა რა მართლა ხშირად ეგეც რაღაც რომ
ბევრს არ მოწონებია, მაგრამ ეხა მოდაშია ძალიან და მივესალმები. ყველას უნდა ხოლმე რომ იაროს დარბაზში ივარჯიშოს გოგონები. მართლა ძალიან მოდაშია შემოვიდა და ხანდახან ფიქრობ ხოლმე რომ ცოტხა შეძე რა ვიყავ, რომ ვიქნები შევიპარები მოყვარულთა დარბაზში, თქო და დავდგები კარხასიაზე, თქო, მაგრამ არ ჯერჯერობით არ მიქნია ეგეთი რამე. ძალიან კარგია რომ გოგონები უკვე აქტიურად არიან ჩართულები და მოსწონთ. Ach, das ist ein bisschen so, wie in der Rolle. Ich habe die Schule in der Schule. Ah, das ist ein bisschen so. Ich habe die Schule in der Schule. Ich habe die Schule in der Schule. Ich habe თქვენი ამ სკოლის ხვალი დღეს და იმას როგორ ხედავთ, ანუ საჩს რა შეიძლება ითქვათ. ერთია რომ როთ ადამიანს თავისი შეხედულებების როგორც თქვი ცხოვრების წესიაო ამ წესად ცელა ქონდეს. ყველა ხო ვერ გაყვება ხო ამ სპორტს და ყველა ვერ გაყვება რა თქმა უნდა. ამორიცხულია რომ გაყვეს, მაგრამ მაგალიც მოგიყვანთ რა, ჩემი სკოლის ჩემი კლუბის მომავალს ხედა აუცილებლად საერთაშორისო ასპარეზზე და აუცილებლად მინდა რომ ეს სპორტსმენები და ჩემი მოსწავლეები იყვნენ ჩემზე. Ბევრად უფრო მაგრები და არიან უკვე, ან მე როცა ვიყავი მათასაკში როგორიც ვიყავი, იმაზე ბევრად მაგრები არიან და ძალიან მეამაყება და მიხარია და აუცილებლად გოგიტაზე მაგრები უნდა იყვნენ, როცა გაიზრდებიან. Და რა შეეხება ჩემ ბავშვებს, ზოგადად ზუსტად ვიცი, რომ სწორ გზაზე ვართ და სწორი მიდგომა გვაქვს, იმიტომ რომ ჩემმა მოსწავლემ ანდრი ბიცკინაშვილმა დაამტკიცა ის, რისთვისაც მივდიოდით ამდენი ხანით და რაც ჰქონდა გეგმაში ევროპის ჩემპიონატზე. იუნიორებში ანრი ერთ-ერთი სპორტსმენი იყო საქართველოდან წელს, რომელმაც ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან კარგი ბავშვია და ძალიან დიდი მომავალი აქვს წინ. გასევე გოგონებიც არიან კარგები და მგონია რომ სწორგზაზე ვართ და აუცილებლად გაიგებთ თქვენ როგორც გოგიტა არქანია გესმით, როგორც ჩემზე გესმოდათ თავის დროზე, აუცილებლად გაიგებთ მას თვად სახელებს და გვაროს და ისინი იჯდებიან მე და ჩვენ ადგილზე. Ich bin sehr interessiert, ara karate, რომელი სპორტია თქვენთან ყველაზე ახლოს. Karate ხთალა ლამაზი საყურებელია ნამდვილად. Არის ძალიან ბევრი ლამაზი საყურებელი სპორტები. Არის ისეთ სპორტები, რომელსაც ნამდვილად ვერ შეხედავ. Ну, ძალიან მიჭირს ხოლმე რაღაცა სპორტი არის, რომელსაც ну, აი მიჭირს ხა იმ სპორტსმენებს წარმომედგენი ხა, მაგრამ კიურლინგის ყურება არის აი აბსოლუტურად ვერ შეგვიძლია. Რატო უნდა ვუყურო კიურლინგს? Მე აუცილებლად ვიქნებოდი ჩაგვურთელი, რომ რომ არა კარატე, იმიტომ რომ მეორე წელი ვიარე ჩაგვურცე და პარალელურად ვიარე უკვე ევროპის ჩემპიონატი მოგებული მქონდა ბავშვებში და მე მომინდა რომ მეულო ცოტა ხანი და უკვე რომ მივხვდი რომ ისე მომწონდა უკვე ექსპორტი, რომ მართლა შეიძლება და ძალიან შემყარებოდა და ამით რაიმე ზიანი ექნებოდა რეალურად კარატეს ჩემ ცხოვრებაში, დავანებე თავი. Ან დროულად დავანებე, ფიქრობ თავი, იმიტომ რომ დიდასაკში დაწყებული ჩაგვურთი სხვა არის და უკვე მიღწეულ წარმატების დატოვება სხვა არის. ზუსტად ეგრე არის. იცი რა, სულ მოგიბახ შეიძლება ახსენეთ, მაგრამ წაგების სიმწარეებზე არ გულაპარაკია. Როგორ არის? ხო, არ გულაპარაკია. აუ კი, მქონია, როგორ არ მქონია წაგების სიმწარე. საფეხბურთო ჩემპიონატის ფინალი მაგალითად ეგ დღემდე ძალიან ცუდად მახსოვს, კიფის ვერსიით იყო მსოფლიოს ჩემპიონატი, იაპონელს შევხვდი ფინალში და ფინალი წავაგე 2-1. მეშვიდე ბრძოლა იყო ჩემთვის ეგ. Ძალიან ცუდად მახსოვს, აი მართლა ძალიან ცუდად მახსოვს. Там ფინალი ანუ ერთი ნაბიჯი. ხო, ერთი ნაბიჯი. კი, იმ შეჯიბზე გუნდურში გოგონებმა იაპონელებს ვცლიეთ მეორე დღეს. აჰა. ანუ იგივე სპორტი. საერთო ჯამში მოუგეთ. გუნდური 3-3-ზე. 3 გოგო, 3 გოგო იქით და მხრიდან ფინალი მოუგეთ იაპონელებს. და ანუ მაინც რაღაცნაირად დამშვიდე ცოტა, მაგრამ ინდივიდუალური მაინც სხვა არის და ის ძალიან ცუდად მახსოვს. Და ზოგადად ყოფილა შეჯიბრები, სადაც საზღვარგარეთ უმედლოდ წამოსულ ვარ. ეს ჩვეულებრივია. წაგებითადაც სამწამიანი ის სარგაქხომა, ესეთი იმედგაცრუება რომ აღარ ღირს და სამწამიანი კი არა, ბევრად მეტი ხმიანი, ხო, იმედგაცრუება გვაქვს, იმიტომ რომ წაგება რა, მთელი სანამ ჩაითვება სტიმული იმისა, რომ მოდი ახლა გადავლახეთ და ვიწყებ ბრძოლას. არა, მართლა არ ქონია ეგეთი რა. ხელი ჩახნევას გულის ხო? არა. აი მაგაზე გამახსენდა ერთ ძალიან, ჩემთვის ძალიან ესეთი გრძნობიარე თემა. ამასთანაც სოციალურ ქსელშიც დავწერე, როდესაც ჩვენი სპორტსმენები აგებენ და სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ რამდენიმე სპორტის გარდა ხო, აი ძალიან ესეთი გვიჭირს ხოლმე მოგება, მოდი პირდაპირ ვიყოთ, არ ხა ეს ის ისიბრალია და ძალიან ბევრი მიზეზი აქვს ისეთ რომ სპორტსმენებიც არ არიან დამნაშავე, მაგრამ
რატომ ღათან ბოლო დროს ჩვენ გავაფეტიშეთ კიდე და არა წაგებას მივაჩვიეთ ჩვენი სპორტსმენები. ხა რას ვამბობ? ჩემი შვილი როცა თამაშობდა ჭადრაკს, მე სასტრაფოდ გადავიდე კალათბურთზე, იმიტომ რომ პირველად რო წააგო ჭადრაკი, პირველად 6 წლისას უკვე თანრიგი ქონდა, ოთხარი არაუშავ შვილოთი რა კარგია წაგებას, რა მოხდა მერე წაგებისგან ბევრს წავალ. ერთხელ ორჯერ. მესამეთ ისეთი ჩვეულებრივი გახდა მისთვის ესე. გამოვიდა ბედნიერი, უფ, იცი რა კარგად წავაგე, ო ღირსეულად თავს. ხოდა ეს სადამდე შეიძლება ხა ერთ-ერთ არ მინდა თქვა ერთ-ერთ ჩოგბურთელზე გამო. კი ბატონო, ძალიან ლეგენდას ეთამაშა ჩოგბურთის, კი ბატონო, ნამდვილად, მაგრამ შედეგი ისეთი იყო, რომ რო არ ეთამაშა, ზუსტად იგივე შედეგი იქნებოდა. ამის შემდეგ მთელი საქართველო მადლობებს იხდიდა, რატო? კი, კარგი ბიჭია, ძალიან ბევრ ტურნირს მოიგებს, გადასარევი ბიჭია, მაგრამ ისიც რომ მოეგო, ხო კარგი იქნებოდა. რა თქმა უნდა, კარგი. აი მე ვერ ხვდები, სად გადის ზღვარი ეს თავზე ხელის გადასმას არაუშავს წაკი და ცოტათი გაბრაზება შორის. იცით რა რა ისიც რამგონია, ამ შემთხვევაში მგონია ერთი რაღაც. ამ შემთხვევაში თავზე ხელის გადასმა შეუძლია მხოლოდ წვრთნელს. რა მოდით ესე ხოლმე მასში დავტოვოთ, ხო? დავტოვოთ, ან ჩვეულებრივი მაყურებელი და გულშემატკივარი. მე ძალიან მეტგაცრუებული ვარ. გულშემატკივრისგან ჩემი აზრით, ხო, არ არის ცოტა კორექტული, როცა ადამიანი აგებს და შენ რაღაცა სადიდებლად და საკებარს ეტყობს ეუბნება. არ ჯერ აკნინებ, რომ აი შენ ისეთან წააგე 6-ით 0, რა აი. ხო, მესმის. ან მე პირადად მაქვს მიდგომა ესეთი ყოფილი ჩემი შემთხვევაში. ჩემ მოსწავლეებთან მიმართებაში ყოფილა შემთხვევა, როცა მოუგია ოქროსმედი ჩამასულა და ისე მიჩხუბია და იმდენი შენიშვნა მიდგომს, რომ მშობელი მახსოვს, აი ისე მიყურებდა, რომ ვიფიქრე, რომ აღარ მოიყვანს თქო, მაგრამ სწორად მოქცეულან, ან სწორად გაუგია მოსწავლეს ეს ჩემი სიტყვები და მეორე დღეს, თქვათ, შემდეგ შეჯიბრზე, შემდეგი ეტაპი რაც იყო, ბევრად უკეთეს და ბევრად მაგარი ყოფილა. ანუ გააჩნია, ეს არის მწვრთნელის კომპეტენცია, ის ჩათვლის იმ წაგებას, თქვათ, შესაძლებად თუ არა. არის ხოლმე რა მართლა ისეთ შემთხვევები, რომ ის წაგებაც კი უნდა შეაქო, იმიტომ რომ სტიმული მისცემა. რა თქმა უნდა, ამას არ უნდა მიეცეს სისტემატური ხასიათი. ეგ არის სპორტსმენის გაზარმაცება. აი ზუსტად. მეტი არაფერი. მე მაინც ფიქრობ კეთილ რომ შეიძლება თქვი დიდი ცილავ საზოგადოების მიმართ. ანუ რას გულს ხო დიდი მოლოდინის შექმნა წინასწარ რაღაცისგან, ანუ და დიდი მოლოდინის შექმნა იმას რო თქვაც მე დამწყები ფეხბურთელი ვეთამაშები ვიღაცა იმას ხო გასაგებია რომ წავაგები და ნუ შექმნა დიდი მოლოდინის რო აფეთქო. გასაგებია რომ წავაგები და ფეშვერიზან წავაგები. მოდი რა გასაგებია წავაგები, მაგრამ გასაგებია როგორ წავაგებ დათო. ძალიან დიდი ანგარიშით წავაგებ. არა, ძალიან დიდი ანგარიში და არა. არა, დიდი სხვაობაა კლასში და ნუ არაფერი. ძალიან დიდი ანგარიში წაგება, ეს ხო არისო იმ თემაზე, რა თემაზე? ეს იყო არ ვიცი, და იდგა ადამიანი. მე აი პირადაცო, მე არ გამიკითხავ რა თქმა უნდა, ხა. ჩვენს ეთერში ფრიატმა ყოფილი ვიყავი, ზუსტად ტიტული აღარ მახსოვს, ლამის მსოფლიო ჩემპიონი იყო ის გოგონა, ჭადრაკში გაუძელი 15 წუთი თამსაობდით. თან ვეთამაშებ. მაგრამ შენ არ ხარ ხო გასაგებია, იმიტომ ყვებია ხო ამბავს თამამად თავის დავაცხადე. რა ბომილი თათი ეს გაუძელი რო გავა. 15 წუთი გაუძელი და მართალი ამ 15 წუთიდან 13 ვალაპარაკე, მაგრამ ჯავში ხო გაუძელი 15 წუთი. ხო, მაგრამ აქ ვალაპარაკე სპორტსმენზე, ხო მე ეს მინდოდა მეკითხა, რომ არ რაღაც ხვარი სადაც სპორტსმენი უკვე კი არნო პირიქით უნდა შეუძახო, რა იცი, ეხა ძალიან გთხო მოიგე, თორე იმას ისიტყვის რომ ამა და ამასთან და მე წავაგე და მაინც მაგარი. ყველა სპორტსმენს სჭირდება ინდივიდუალური მიდგომა, ზოგიერთ ადამიანზე ეს მოქმედებს დადებითად, თქვა რა არ ვიცი, ის ბიჭი ჩემეცოდა და ტიტულ ბოდიშს ეს არის საზოგადოების მიდგომა ალბათ. ზოგადად ჩვენ მე რასაც უყურებ, მეც არ მომწონს. მე მაგალითად ის უფრო არ მომწონს, როდესაც ჩვენი სპორტსმენები ვთქვათ არიან, არის რაღაც სპორტის სახეობები, ხა არ მინდა დავასახელო. როგორც კი მოიგებენ შენგენაც ხოლმე და კარგი ხარ და როგორც კი წააგებენ მიწასთან ასწორებენ. ესეც ძალიან ბევრჯერ მომისმენია და თქვენც მოგისმენიათ და ყველა მეც ის ეს არ შეიძლება რა, ერთ მომენტში აგინებს და მეორე მომენტში რაღაცა სახეობს ეუბნება და ეს არის არასწორი სპორტსმენების მიმართ, რაც რომ ჯანსაღი და სწორი მიდგომა იქნება, მით უფრო მეტი შედეგი დაიგება. ეგ არის ჩვეულებრივი ამბავი მართლა. ხოთან არც ის უნდა იყოს გადამეტებული, რა თქმა უნდა, წაგება რო არის, სპორტსმენმა უნდა იგრძნოს, რომ წააგო და ისე მოვიდა სახლში. ანუ არაფერი არ აქვს და შენ თუ ეხა სულ სისტემატურად აქე იმის გამო რომ წააგო, ცოტა უხერხულია მართლა. რა მაშინ იმას რა უნდა უთხრათ, ვინც მოიგებს, ხო? ცოტა ბალანსი უნდა იყოს
დაცული ამ შემთხვევაში. თავის რა თქმა უნდა, ასჯერ დიდი ვარშავის ალბომ მაინც უნდა კონდეს განწყობილი წააგე და არა მაინც ამაყი არ გამოხდია იქიდან. კი, ჯობია რომ ეგ მომენტი დაუტოვოთ წრთნელს რა, იმან გადაწყვეტოს რა უნდა უთხრას. აი ძალიან ცოტა დრო დაგვჭა ერთი შეკითხვის პრაქტიკულად და ძალიან გთხოვდა თუ მე გამოვიყალებ ამ შეკითხვა. რა თუ მსმენელი გველოდება, ხო მოდი მსმენელი გველოდება და მოდი. მსმენელი იყოს ბოლო შეკითხვა მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. გავწერე კიდევაც ახლა რომ გაუცებული ვარ. აი ნამდვილად რომ ეხა გიყუროთ მე პირდაპირეთში. და აი ესეთი ძალიან კლასიკური გოგო რაღაცა, მაგრამ ისეთ რა არის ქეთი შეიძლება თქვი რომ ესა 1000 რა მეხარი გავშე 3 წამიც ვერ გაუძლებ 1000 ერთი რომ იმას იზავს მე არა დათოზე ა და და არა მე 1 წამიანი ვარ ჩასტვენიდან 1 წამი ჩემი გამარჯობა იქნება მე და მე ვარ კარო ჩემი კლასელი არის კახაბასილი ალბათ იცით ათი ინგლისელი მე ესე იგი არა ეს ჩემთვის უცხო ხილი მაგრამ ახლა ქეთი მე მინდა შენ გაქცე პასუხი იცით და დაატო აი შეიძლება ხო წარმე შეგუთელი შეგუთელი მე ვნახე იმ დღეს თამაში არ მინდოდა ხა რომ დომოდა ხო დავასახელებდი გმარზე ახლა არა ხო არა ათი არ ვასახელებ მაგრამ ისინი არის კეთილი რა შეიძლება ეს რაღაც პოლმეონების თავი თამარეს არის ხო რა 90% ეს უნდა მის სტიმული უნდა მის მეונה და 10% სტიმული უნდა მიშოთ ჩვენ აი რამდენი წარმატებები აქვს რატო უნდა მივცეთ სტიმული ვერ ხვდები წააგო ადამიანმა საერთოდ რო არ შემიჩნიოთ არ შეიძლება ხო ხო ასე გასულიყო იცი ისეთ არა არ უნდა გასულიყო ცხადია მაგრამ აი ესეთი წაგება რო არ შემიჩნიოთ და თქვათ რომ რა კარგია რომ მოე არა, მაგრამ ისეთ რა არის, კიდე აი მაგათაც საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებზე ავიღოთ, ხო? ისეთ რა არის, ისინი თავის ფეხ აი მე ჩემი მეზობელია ლევანი და ყოველთვის ვეუბნები და ძალიან გული წდება, ხო? რატო ვერ იქ აი იქ როგორ თამაშობთ ემპოლში, იქ როგორ თამაშობთ, თქვა სხვაგან, აი თუ სხვადასხვა თქვენ გუნდებში რომ ეგ ძალიან კომპლექსური ამბავია, ძალიან შორს აკმასახარი თამაში სხვა გუნდში თამაშობთ. ხო, მე მინდა გენაცვა, ხო, იმიტომ რომ ისე ფეხებს უფრთხილდებიან და თუ მოდი ხა. არა, არა, ესე ნუ იყვით რა არ მგონია. რა მინდა? რათია გენაცვლი წარმატებას გისურვოთ, ჩემო კარგო და აღიზარდო ძალიან კარგი ბატონებს მაგ პატარა ბავშვებს სპორტსმენებს დაგეყენებინოს და გვასახელო, ჩვენ გვასახელო და მე მგონი გვასახელოთ კიდევ მე კახას გავიცი რომ ყოველთვის მე რამდენი კახას ვიოშები ხომ მე თუ წარმატებები აქვს ძალიან დიდი და მინდა რომ წარმატებული იყო და რა ვიცი ჯამთელ სკოლში ჯამთელი სულიაო ხო ვიცი რა წარმატება ჩემო ძალიან დიდი მადლობა ხარ და გეხოვით გეხუღებით დიდი მადლობა დიდი მადლობა მადლობა ჩვენ სტუმარს კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის თათია მეუა ჩამოთვალო უნდა არ შემიძლია ისე კარგად შეგერწყმა რომ სოფლიოს და ევროპის სამგზის ჩემპიონი საქართველოს რამდენიც აღარ მომაყოლოთ ახლა ცალკე კიდე იგი მესამე დანი აქვს საქართველოს ერთადერთი ლიცენზირებული მსაჯი და კლუბ ხო სოფლიოს საქართველოსდან ესე და მეთქვა ხო არასწორად თქვი და კლუბ ალიგატორის მწვრთნელი დიდი მადლობა მომძანებისათვის და მე მინდა რომ შეიძლება ვიამაყოთ ხოლმე რადგანაც შენ ესე გადაწყვეტე რომ შენ თვითონ აღარ ხარ კი ბატონო გოგიტას წარმატებით და კლუბის წარმატებით ფრიანად საძინებს საქართველოს დროშის ფრიანით ძალიან დიდი მადლობა, მართლა მადლობა. სრულიად ქალთა სახელით, რომ კარგად დამსხურეთ ყველანაირი სტერეოტიპი, რომ ლამაზი ჭკვიანი და სპორტმენი გა, აი ის რო არის, არ მინდა ხა იმათი ის გამიხსენა ჩtildeა თელემე სპორტმენკა კავშირი вообще красавица. ძალიან დიდი მადლობა, თათი არაჩვეულებრივი. გოგო ხართ და დიდი მადლობა, რომ გამონახეთ რო და ჩამოსვლითანავე გვეწვეთ. ჩვენ ყველა თქვენგემში და დიდი მადლობა, დრავით. Yeah.